ესე არ ეცქმუტავთ არავინ, ამის უფლება მარტო მე მაქვს. ამას სახესავაძრობ ხა ისეთ რაღაცებს გავაკეთებ, რომ არის ხუარხათო. ეხა ნახეთ რეებს გავაკეთებთ. არ ესეთი აპგრეიდები არ უნდა გააკეთო. მაგრად მევაზრო ბიჭო, ეს ახალი აპგრეიდები რა. აუ აღარ შემიძლია, კარგი დამანებეთ. მოგესალმებით, ძირფასამე გამრავა, მე ვარ G2G, გიჟობები ხდება CSGO-ნეზე, ვიღაცა გადაიდია, არ ვიცი, მე არანაირი კონტაქტი არ აქვს, მე არ გამიწდია. ეს ქეისები ყოველ შემთხვევაში დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ამას სახესავაძრობ ხა ისეთ რაღაცებს გავაკეთებ, რომ ყველას გავაკვირვებ. მოკლედ, დაალაიქეთ ვიდეო, ახალი აპდეითის გამო, ახალი პრომო კოდი მაქვს, რომელიც არის აპდეით. პატარა ასოებით, დიდი ასოებით, წარმატებებს გისურვებთ, ვინც ქეისებს ხსნით, ვინც არ ხსნით, უბრალოდ ვიდეოს უყურეთ და გაგკით. მასში მოცემული ემოციები, წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ და აბა დავაი. ასე გამოიყურება ერთი ქეისის ახალი ანიმაცია. თავარია მაგარი დროპი დავარდეს. ეს ეხა Dragon Fire-ი დიდი არაფერი არ არის რა. 9 დოლარია. ორი ქეისის ანიმაცია გამოიყურება ასე. მე რა ვიცი. რავი, ო კარამბიტიდან რო გადავიდა, კარგი იყო. კარგი იყო, ხო, ძალიან. ასე გამოიყურება სამის გახსნა. თან ჯუზიკები გვაქვს დრაგოლორიდან და კარამბიტიდან გადასვლები ამ მუსიკებზე. ძალიან სასიამოვნოა. ასე იქნება 4 ცალის ფასტის გახსნა. ეს რა იყო, ბიჭო, დრაგოლორი თევს თუ ფეიდი იყო უბრალოდ? ფეიდი იყო, ხო, არ ხატავ. ბიჭო, მიდი ფეიდი დააქტე რა. მოდი ერთ რაღაცას გაჩვენებთ ახლა. აპგრეიდებს შევიდეთ. აი, მოდი 4 кейსი გავხსნათ სტრაფი. ახლა გაჩვენებთ ახალ აპგრეიდებს რა. ახლა წავიდეთ აპგრეიდებში. შეგიძლიათ რომ აირჩიოთ თქვენი სკინი ან გადართოთ აი ასე ბალანსზე. აქ აურჩიოთ რამდენი პროცენტი გვინდა რა, 10x, 30x. შეგიძლიათ სტრაფი აპგრეიდი გავაკეთოთ ან ნელი აპგრეიდი გავაკეთოთ. ნელი გო ან ბალანსით აი ასე. მე ხო ამის აპგრეიდი მინდოდა, კი ბატონო. წავიდა. აი ეს არის ნელი აპგრეიდი, ესე იგი აქედან წავა, მე იქით წავა. თუ აქ გაჩერდა ამ მონაკვეთში, ეხა აქ გაჩერდა და გაწითლდა, ანუ წავაგეთ. აი ასე არის სწრაფი აპგრეიდი, ანუ პირდაპირ იწვება რა. დავაი კიდე. მოვიგე, დაინახეთ რამდენ პროცენტში მოვიგე. ერთი წამი ბიჭო, 6% იყო. დავაი კიდე სწრაფი. აი ეხა წავაგეთ. ოკეი, кейსებს შევიდეთ. გავხსნათ G2G-ის кейსი, 10 ცალი, $270 ღირს. 10 ცალის кейსის გახსნა ასე გამოიყურება. აი კაი, ოპაცმაო, დანაცარდა მიგდო. გავყიდი ამ apps, upgrade შევალ ისევ რა. trade-up-ებში არაფერი ისეთი არ შეცვლილა. ეს fast upgrade-ები not bad რა. ეგრევე წააგებ და არიწვალებ. დავაი ესეც გაასხა და დავაი ეს დავააპგრეიდოთ გიჟობაში. გიჟობაში. on arafast აქ მოდი ავიჩიოთ $300-იანი. ასე რა. 21%. არც თუ ისე ცოტა არის. წავიდა. 3 2 1. გაჩერ. არის. ხუარღა დაუ. კარია. მოდი აბა ნახოთ აქ ხა $300-იანი გადავაქციოთ $400-იანში. დავაი. აი ვცადოთ. აჰა, 50% გვაქვს. ნახევარი დანა არის ჩვენი რა. 3 2 დავა. 3 2 არა, ერთი წამი M4 ბაიონეტი არ არის? აი ეს იყოს. ბარემ რა აქ M4 ბაიონეტი ხატია, აქაც M4 ბაიონეტი არის. 1 მართალია, ძალიან დიდი თანხა გაურიცხეთ, მაგრამ რა გქშოს. ესე იგი 500-იანში რა ხდება? აბა ერთი ჯამი. რა შეიძლება მაღალი აპგრეიდი მინდა რომ გავაკეთო? 60% ბიჭო, დავაი. 3 2 1. ეხა აქ არ უნდა წავა. ეხა G2G. აი მე. არ გადავა. ეხა ნელ. რა საქმე? სარგი ხარ. იდეა წინ წავიძიოთ. 1 დანა მეორეში 56%. What the fuck? ანუ ესეთი აპგრეიდები არ უნდა გააკეთოთ წესით რა. მოდი ბალანსზე გადავრთავ. აგერ 100x $400-იანი 3%-ში რომ სტრაფად დავააპგრეიდოთ. ეგრევე წავაკეთ, ხო? კიდე $3-ს ვაკეთ, ნახე. ნახე. ეგრევე რომ დავარდეს, ვაი მე მეთქი დავაკეთე. აი წვერზე გვინდა რომ გაჩერდეს. ეგრევე წავაგეთ 14. ეგრევე წავაგეთ. დავაი. დავაი. ახლა რამდენს ვაგებ? $14-იანი აპგრეიდები. არა, ფასტები მე ვასებ. გამოუშვი! ჩემი კაი, როგორც იქნა დააგდო. მოიცადე ძმაო, მაგრად დამევასა ეს. ეხლა რამდენი პროცენტი მაქვს? მოიცადე 12%.
ვაიმე ძავაგეთ. ვაიმე ძავაგეთ. ახლა ნელი აპგრეიდი. $7 რამე. ეს აირჩიოთ $20. ნელი იყოს თავიდან. აა გაჩერე არა. აი ვერ გავწურე. რა ეგეი, ოღონ ფასტი. წავიდა. არის ხوار ხატაუბ. ჩემი кай ბრა პატარა პროცენტში დააგდო. ო მაი გად, სად გაჩერა? მოიცადე. ესეც ასე და ეს აა ეს დიდი პროცენტი. ბაზარია რა. ეხა ნახეთ რეებს გავაკეთებთ. კაი, კრიმსონები არის. საკმაოდ გაფუჭებული იქნება. ცოტა უფრო მეტად ეპიკობაში გადავზარდოთ. მე მგონი, თქვენ რა თქმა უნდა, მსგავს სიტუაციაში აუცილებლად უნდა გაგეტანათ ეგრევე. მაგას ლაპარაკი არც უნდა, ეს და ნახო გახსოვ top 1 რომ ქონდა. ეხა აღარ მოგს. ბალანსი მაქვს, ბიჭო, $60. არა. ოკეი, კარგი. 300-იანი დავაგდოთ. დავაგდეთ. არა. სათამდე წაიყო იმენა. ვერ გაიგებ. ფასტი ვქნათ. აჰა. ფასტი. არა. უჰ, გავიპარსეთ, მარა მოიცადე ქულის кейსები მაქვს. წავიდა. ფასტი. იქ რა იყო მაღლა? დანიდან დაიწყო და დანიდან გადავიდა თათმაზე მივიდა. ოკეი, ნო პრობლემ. მეორე ფასტი მაგასხა, მესამე მაგასხა. მეოთხემ გაასხა. უი, ბალანსი. ბალანსი აღარ მაქვს. გადავრთეთ. მაგრამ მე ამის ნერვები არ მაქვს, ნერვს ვაკეთე. 3, 2, 1. გოგო. ვიდეო შენი დედავატირე რა. კაი, არ გავღორდეთ. ეს იქნება კარგი კამბექი და პროფიტიც. გაითვალისწინეთ. სტრაფი. სტრაფი ბიჭო. 3, 2, 1. არ უყურებ. ვაგრად მევაზრება ბიჭო, ეს ახალი აპგრეიდები რა ხდება და როგორ ხართ? უი რა კარგია, ჩვენ შეგვიძლია შევჩერდეთ. ან უფრო გიჟობები გავაკეთოთ ვაიმე დამაბით. 19%-ია ბიჭო ხოლმე. ეს რო გაუშვოთ და ეს გაუშვოთ, ეს პეცკარიდი იქნება. ანუ ველვარდი. 39%. ბოლოს და ბოლოს ფო ჰოლი. აუ იმენა, წინა ვიდეოში ცოულიცადე და ფასტი არა ბიჭო. 2 არ მიდაყურება, არ მიდაყურება. ჩემი кай გამოუშვით. აიგრე. ჰოლი დავაგდე, ბრატ. ჰოლი დავაგდე. ბესტროპი. ვიდეოს ხო ვიწერ? აუ აღარ შემიძლია, კარგი დამალებეთ თავი. არ გაგზანდებოდეთ. აპდეიტი პრომო კოდი. ესე არ ეცქნუტავთ არავინ, ამის უფლება მარტო მე მაქვს. კარგად. აიგრე.